და რა პრობლემის წინაშე ხვდებით რა. ზოგჯერ ხანდახან არის, რომ თავა კი ძვრება, აი ნახეთ, როგორც აი ეს მომენტი, აი ძვრება რა, აი ესეც. და როდესაც ეს ჭერზე ან სადმე გაქვთ მისაჭედებელი, ეხა კედელზე კიდე მარტივია რა, ესე დაიჭერ, მიარტყავ. მაგრამ როდესაც ჭერზე გაქვს გასაკეთებელი, ცოტა რთულია. ეხა ნახე რას გასწავლით. ამ კონკრეტულ თავაკზე რა კიღა ეს სტანდარტულები არ დგება კარგად და კომფორტულად. აი იღებთ ეგრეთ წოდებულ იზოლაციას, ძალიან მარტივი და პრიმიტიულად. მოდი. აი ესე თავაკზე, ჩანს? თავაკზე აი ესე დაახვევ რა. всё. მოვათავსოთ რუსმანი ჭიტში. ჩავრთოთ. მოკლედ ეს, ნახეთ. შემდეგ უკვე ხალხს ასე გაუყრით და მზად არის.